პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ხმლით მოფარიკავე ნაკრების წევრებმა ევროპის ვიცე-ჩემპიონების ტიტული მოიპოვეს. ნაკრების ლიდერი სანდრო ბაზაძე კი ინდივიდუალურ ჩათვლაში ევროპის ჩემპიონი გახდა. აგვისტოში სწორედ ის გაემგზავრება რიოს ოლიმპიადაზე. ვისაუბრებთ ყველა სიახლეზე და წარმატებაზე, რომელსაც სპორტის ამ სახეობაში საქართველო მიაღწია. დაიწყეთ. ა ნატო ნახო. ეს არის მისალმება, ეს იყო მისალმება. გაი არა, შევეცდები მოვიგერიო. თეატრალურ ინსტიტუტში სწავლის პერიოდში ქონდა ასე ვთქვათ კურსი. მე ხუთეში ჩააგდეო სტუმარზე შემოგაშველოს და რას ნიშნავს ეტა. ესე? ქვემოთ. არა. მესამე? მესამე, ესეა? ეს არის მეოთხე. აჰა. ვაუ. მეხუთე. მეორე. ეს არის ფარიკაობის ანაბანა, საიდან იწყება ყველა ერთ. აბა სტუმარზე გააკეთე. ესე? აიმე. ესე? ამ შემთხვევაში მოწინააღმდეგე თვალში უყურებ, თვალში გაყურებ. ხო, ნუ ეს პირდაპირ უნდა უყურო, აი. მეოთხე. უყურებს ნატალია. აჰა. მეორე. ეს არის ფარა. შენი არის დასაწყისია ნატო, არ ვიცი. ესე იგი დამშვიდობა არსებობს ამის რა, ანუ სპარინგის ჩამდამთავრების შემდეგ. ან მასკას. იგივე. მიღაბს ვიხსნით? კი ბატონო. ა მარცხენა ხელი. მარცხენა ხელი, ანუ ადამიანი. იგი მადლობა საფუძვლების შესწავლისთვის. შენი არის, შენ არ ვიცი ისე წარმატებას როგორ მიაღწევ, როგორ წარმატებას მიაღწევ, მაგრამ კარგად გამიაღწევ. ძალიან კარგი ამბავი გქონდა ჩვენი ტელემაყურებლისთვის. პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში საქართველოს 23 წლამდელ ხმლით მოფარიკავეთა ნაკრების წევრებმა ევროპის ვიცე-ჩემპიონების ტიტული მოიპოვეს და ასევე გუნდურში კი ბატონო და ასევე სანდრო ბაზაძემ ნაკრების ლიდერმა ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა უკვე ინდივიდუალურ ჩათვლაში. ბუნებრივია, ამ წარმატების შესახებ და ზოგადად სპორტის ამ სახეობის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, რომლებსაც ძალიან დიდი სიამოვნებით წარმოგედგენთ. მოფარიკავეები სანდრო ბაზაძე, ბექა ბაზაძე, საბა სულამანიძე, მთავარი მწვრთნელი მერაბ ბაზაძე და ნინო ჯერენაშვილი საქართველოს ფარიკაობის ფონდი ტოკიო 2020-ის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით. ჯერ ნატო შეგვიფასეთ მაშინ. სრულიად საქართველოს მოლოცავ ამ გამარჯობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იგრძნობა. ხო, აი, ანუ პირველივე შანსები. პირველივე გაკვეთილიდან თქვენ ატყობთ ბუნებრივია, დადგება მისგან კარგი მოფარიკავე თუ არა? რა თქმა უნდა. სოფლის ჩემპიონობას აპირებს როგორც ვიცი. კი, მოემზადები სერიოზულად. თუმცა სანამ ნატო მოემზადება, მანამდე ბუნებრივია ვისაუბროთ იმ წარმატების შესახებ, რომელიც უკვე ვუთხარი ჩვენს ტელემაყურებელს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. წარმატებული იყო ჩვენი ეს შეჯიბრება პლოვდივში. რომელიც გამართა პირველიდან უშინ ჩამოვედ საღამოთი მრავალრიცხოვანი სპორტსმენები თვითავთ წარგენილი სამივე სახე ჩვენთან ექვსი სახეობა ხმალი გოგონები ხმალი ბიჭები რაპირა გოგონები რაპირა ბიჭები დაშნა გოგონები და ექვსი ეს არის ხმალი ჩვენ გვაქვს კიდე დაშნა რომელიც სხვა ფორმა არის და იქ მარტო იჩხლტებიან ხმალში არის დარტყმები და ასევე ჩხრეტები და რაპირაში რაპირაში აი ეს საზიანო არის მარტო არიალი მხოლოდ არიალი ყველა ექვსივე სახე წარმოადგენთ ჩვენ საუკეთესო შედეგია ჩვენ აპირატირულობაში სანდრო მოიგო ძალიან დამაჯერებლად მოუგო იტალიელს იტალი მოგახსენებთ რომ იტალიის სკოლა არის ყველა ძლიერი სკოლა მსოფლიოში ფრანგები პარიკობაში იტალია მერე მოდის ფრანგები რუსები გერმანელები უნგრელები და ასე შემდეგ ევროპაში ყველა ფარიკობს ამერიკა და აზიაც აფარიკავდა ეხლა საბჭოთა სივრცეში მახსოვსო ჩვენ საქართველოსაც ძალიან დიდი ტრადიციები გვაქვს ჩვენ ორი ოლიმპიური ჩემპიონი გვყავს ვლადიმერ აფციაური ბუგზარ ასათიანი კეთებინება კინოთეატრის თაველი დირექტორი იყო ჩვენ ძალიან ცნობილი მსოფლიო ჩემპიონები გვყავს ბევრი და ნუ განვითარებული იყო ჩვენთან ეს სპორტი სანამ საბჭოთა კავშირი არსებობდა, მერე მოიშალა ეს სისტემა ყველაფერი და მეგონი ენდელაძე იყო კიდე მოფარიკავეს. კი, კი, ძალიან ბევრი ფარიკავდა საქართველოში, მეტყვა ყველა ის და ბაზა იყო პიონერთა სასახლე, სადაც მე დავდიოდი რამოდენიმე თვე. და შემდეგ პერიოდი იყო, როდესაც არც ისე პოპულარული იყო სპორტის ეს ხეობა და შესაძლებლობის დაანვითარა. მე იყო ჩავარდა რამოდენიმე წელი. და ეხა ეს ბიჭები, აი პირველი მერცხლები ესენი არიან, ვინც დაიწყო ფარიკაობის, საიდანაც დაიწყო ფარიკაობის აღმავლობა. მსოფლიო პრიზიორი გვყავს. ბექა ბაზაძე ევროპის პრიზიორი გვყავს, აგერ ახალი უკვე ევროპის პრიზიორი გვყავს.
სანდრო რიოს ოლიმპიადაზე მოხვდა, ახლა ლიცენზია მოიპოვა და ამ გამარჯვებით ხო? მანამდე მოხვდი. მანამდე მოხვდა პრაღაში. ანუ რა კონკრეტული ეტაპები უნდა გაგევლო იმისთვის რომ რიოს 4 წლის განმავლობაში უნდა შეინარჩუნო რეიტინგი, უნდა იყოს 16 საუკეთესო სპორტსმენი. რომ ამის ლიცენზია ახლა რომ ადგილზე ვარ. ახლა ვარ უკვე, ანუ ლიცენზია შეწყდა უკვე. ა მოხვდი, ახლა თავიდან იწყება. გასაგებია. ელოდი რომ მოახერხებდი ამას თუ მაინც წელი ცხოვრება ამისთვის ემზადები ამას დაუწვა და ვარჯიშობ კი ვაწელი ვარჯიშობს მიწვეები ქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებში პრესტიჟულ უნივერსიტეტებში და უარი თქვა ჯერჯერობით სწავლაზე ამის პარალელურად სიყვარულის ვერ დაანებე ვერ ჩაანაცვლე ასე ისეთი პროფესიონალური აღარ იქნება როგორც მანამდე ვიყავი და იქნება თქვა მოყვარული იქ უფრო სწავლა და კი გაძლევენ იქაც შანს ამერიკაში მაგრამ უფრო სწავლა ახლა ისეთი პრესტიჟული უნივერსიტეტები როგორც ნოტერდამის უნივერსიტეტია გარვარდის უნივერსიტეტი ცეპატიჟებოდა მაგრამ ნუ გადადო ეს თემა ის გამაინტერესებს ესე რა ასაკიდან არის რეკომენდებული რომ ბავშვი თქვათ მეეყვანოთ კარიკა ეს იტალიაში დავინტერესე ჩვენთან აი პოსტაბჭოთა კავშირიდან მოყოლებული დღემდე იყო 12 წელს მე თვითონ 12 წელს დავიწყე და დავინტერესე იტალიაში და 7 წელიდან მიყავთ ბავშვები უკვე 7-8 წელიდან რაიმე კონკრეტული მონაცემები არის იმისთვის საჭირო რომ წარმატებული მოფარიკავე იყო რა თვისებებს უნდა ფლობდეს თავიდან სურვილია კარგია სურვილია ბავშვი თუ სპორტულია კი ბატონო ზოგადად სპორტულზე ცეკვაზე და ასე შემდეგ. აჰა, გარდა ამისა რა დამატებითი თვისებები უნდა გამოვიმუშავოთ ან უნდა გქონდეს როდესაც? აი, დროთა დრო შეეტყობა უკვე რა. ფსიქოლოგიურად რაც უნდა იყოს, უნდა ყველა ბავშვს მიდგომა, ზოგი ესეთია, ზოგი მძიმეა, ზოგი ადვილია, ზოგი ნიჭიერი მოდის. მაგრამ ზარმაცი ალბათ. ზარმაცებს ადგილი აქ არ არის. ართული სპორტია ხა. შრომატევადია ძალიან. ძალიან შრომატევადია, მარტო ფიზიკური ძალაზე რო იყოს საქმე, დადგები და ფიზიკურად მომზადებ და ძალიან ინდივიდუალური სპორტია. ფიზიკური მომზადება სრაფი აზროვნება. შესაბამისად სრაფი რეაქცია. მათემატიკური აი რასაც ქვია უნარჩვევები, მათემატიკური აზროვნება ძალიან სრაფი უნდა კონდეს ბავშვს. თუ აქ უჭრის ბავშვს ისიც იმიტომ რომ რეაქცია მნიშვნელოვანია. წლები უნდა მას რა ითვის ეს თუ მთელი სოფლიო ფარიკაობს. ახლა იმიტომ ეს აზია, ჩინელები, კორეელები აფარიკავდნენ ძალიან. ისედაც საკმაოდ ძველი სახეობა არა ფარიკაობა. ძველი სახეობა ფარიკაობა პირველი პირველი ოლიმპიადიდან ფარიკაობა არის და იქნება ალბათ ეს სპორტის სახეობა და ძალიან ბევრი ქვეყნები ანიტარებენ ახლა აზიურმა იმიტომ ბევრი მედლები თამაშდება ოლიმპიურ თამაშებზე და ისეთი ძლიერი ქვეყნები როგორც ამერიკა და ისა 12 მედალი თამაშდება ეხა მოტივაციას გაჩვდა რა ხან ეს ბიჭები არსებობენ თავის წარმატებებში და ბევრი ახალგაზრდა ახალგაზრდა წამოვიდა ძალიან რა მეტყვა გოგონამ ჩვენმა ჩააბარა ეს სპორტი გამოიყენა და ახლა სწავლობს პენსეიტის უნივერსიტეტში იმენა ხმალით მიაღწია იმას 200000 დოლარიანი დაფინანსება მიიღო ამერიკის შეერთებულ შტატებში. მოდი ჩვენს პოპ მოფარიკავეებსაც გეთხოვდა თუ აღნიშნა რომ мотиваცია იქნება სხვებისთვის ვინც დაინტერესდება ამ სპორტით და ალბათ თქვენთვისაც ხომ ასეთი წარმატების შემდეგ ალბათ სტიმული უფრო დიდია ბუნებრივია. დიახ, რა თქმა უნდა, როდესაც ახცევ წარმატებას მეტი და მეტი გინდება და უფრო მეტი ვარჯიშია საჭირო, რომ კიდევ უფრო მეტი წარმატებები მიაღწია. ვარჯიში ახსენეთ და როგორია თქვენი დღის რეჟიმი? იმიტომ რომ ბატონმა მერაბმა აღნიშნა საკმაოდ შრომატევადი და ძალიან ბევრი შრომას მოიწვია. ზარმაცების ადგილი აქ არ არის. ზარმაცების ადგილი არ არისო. ყოველ დღე 6 დღის განმავლობაში მაქსიმალურად ვირთავთ ჩვენ. აი დღეში რა? ხო, დღეს განმავლობაში რამდენი საათი ვუთრობთ? დილითაც და საღამოთაც აუცილებლად. შეჯიბს თუ ახლოს ახლოს შეჯიბს. შეჯიბს ორჯერადი ვარჯიში არის, ყოფილი ხანდახარო სამჯერ ვიორჯი. რამდენ აკმაყოფილებს დავშოთ ის ბაზების, რომელიც თქვენ გაქვთ? ჩვენ ახლა ვაკეში გვაქვს ძალიან კარგი დარბაზი. დღესდღეობით და ცოტა დიდი გვინდა. მოთხონა ბევრად უფრო დიდია და შესაძლებლობა აღარტევადობა აღარა გვაქვს. სხვადასხვა უბნებიდან დადიან და სასურველი იქნება რომ ეხა სპორტის სამინისტროსთან გვაქვს მოლაპარაკება რომ მოგვცენ სხვა უბნებში. აი არ იყოს ერთი ლოკაცია და სადაც დასახლება უფრო ისეთი ეს ვაკელი ბოშები ცოტა სხვა სპორტის ჩემი იქიდან დადიან. სხვადასხვა აი გვინდა დიღმის და დანში ეგეთი კარგი იქნებოდა პერიფერი. ფილიალები ხო? ხო და გვაქვს მოლაპარაკება. რა მაინტერესებს შეიძლება ძალიან დილეტანტური შეკითხვა, მაგრამ რამდენად სპორტის რამდენად უსაფრთხო სახეობაა? თუ მაინც რაღაც ერთგვარი რისკი. აი ყველაფერი დაცულია. ადრე იყო რაღაც შემთხვევები, ადრე იყო. ეს როგორ შობელი ისე საუბრობ ახლა უკვე. ამ შემთხვევაში კოსტუმები გაძლევს იმის საშუალებას დღევანდელი. ადრე იყო შემთხვევები, რომ იყო. აჰა. საშიში და ძალიან ცუდად დამთავრებული მომენტები, მაგრამ შემდეგ გამოიგონეს ის ფორმა, რომელშიც აი ბრონეჟილეტი ხო იცით, ხო იცით რა, ტყვია გაუმტარე. ის ურევია ჩვენ ფორმაში, ისე რომ იქ ტყვია რო ესროლო.
მექანიკაში გადასულია ფეხების მოძრაობაზე. აბა, ნაბიჯივარნე გაკეთე. და როგორც აღნიშნეთ, სხეულის ყველა კუნთი იჭრება ხო აკეთებს. აბა. ყველაფერი მუშაობს. ეს ჩვენ ახლა ნელა ვაკეთებთ. ბზოლს შეხედავთ ძალიან სწრაფად ხდება. ხო, სწრაფად ხდება. მანამდე რამის სახეობაზე დადიოდით სპორტით და მე შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში თუ პირდაპირ ფარიკავით? მე დავდიოდი ფეხბურთელი ვიყავ. ფეხბურთელი იყო 35-მეტე სკოლაში თან კარგად თამაშობდა. მაგრამ ფარიკავობა ის. გადაწია ასე სპორტი სპორტი. კი, მივხვდით უკვე რომ ერთ გვარზე მნიშვნელოვნად არის ჩვენი განათება დამოკიდებული. მე ასე ვარ ქალბატონ ნინოს მინდა ვკითხო რომ ერთ საქართველოს ფარიკაობის ფონდი 2002-ის დირექტორი ამ ფონდის შესახებ ზოგადად რა საქმიანობს და რა თქვენი საქმიანობის სფერო? დიახ, მოგახსენებთ, რამოდენიმე თვის წინ ჩამოვაყალიბეთ ეს ფონდი, რომლის მიზანია პირველ რიგში საქართველოს ფარიკაობის განვითარება, როგორც აქ თბილისში, ასევე რეგიონებში და პირველ და უმთავრესი ეს არის ოლიმპიადის ტოკიო 2020 წლისთვის მზადება. ეს აი რეგიონები ვახსენე და რამდენად კარგად არის ბაზები საქმე რეგიონებში. აი ქუთაისში ნორმალურად არის. ქუთაისში ნორმალურად არის, ბათუმში ვიჭირს ცოტა, გასავითარებელია ყველგან. აი სახეობების მიხედვით რომ გამოვყოთ, ყველაზე პოპულარული ჩვენ ვახსენეთ ხო იგივე სამი სახეობა, რომელშიც ვასპარეზობდით. რომელია ყველაზე მოთხოვნადი ვთქვათ? მოთხოვნადი ხმალია. იმიტომ რომ ხმალში იმარჯვებენ ეს ბავშვები. ტრადიციულად სამი სახეძლიერი ყავს. ხმალი ბიჭები, ოლიმპიური ჩემპიონი, რაპირა ოლიმპიური ჩემპიონი და გურამ კოსტავა იყო ეგეთი ლეგენდარული, რომელმაც ინგლისის დედოფალსან იცეკვა თავის დროზე, ძალიან ძლიერი იყო, მაგრამ იმან მესამე ადგილი აიღო ოლიმპიადაზე და მსოფლიო ჩემპიონია. ყველა სახეში ჩვენ გვაქვს, აგენში დევს ჩვენში ქართველებში, რომ ქართულმა უნდა იფარიკაოს. თავარია ხელშეწყობა იყოს სახელმწიფოსგან. ჩვენ ისტორიულადაც ვიცით პრინციპში რომ ქართული საერთო საბრძოლო ხელოვნება ძალიან მაღალ დონეზე იყო ყოველთვის, რაც სწორედ ეს გვაძლევდა საშუალებას ფსირერიცხოვანი ჯარიც საკუთრივად წერისთვის გაგვიწია წინააღმდეგობა. ქალბატონ ნინო აღნიშნა რომ ემზადებით ასე ვთქვათ ტოკიო 2020-ისთვის, ხომ კონკრეტულად რამე ღონისძიებებია დაგეგმილი თუ აი რა შემდგომარეობს მზადების პროცესი? მზადების პროცესი დიახ, ანუ დავგეგმავთ, დავიწყებთ ახლა მზადებას. ამისათვის ანუ პირველ რიგში ფონდის მიზანი რაც არის, უნდა მოვიძიოთ სახსრები ამ ყველაფრისთვის, რომ უკვე კონდეს რაღაცა გარკვეული თანხები მოსამზადებლად. ეს ალბათ ოლიმპიურმა კომიტეტმა და სპორტის სამინისტრომ. სპორტის სამინისტრო გვეხმარება, ოლიმპიური კომიტეტი ახლა როგორც სანდრო ოლიმპიერი გვეხმარება და ამბებს აკეთებენ რომ რაღაც გარკვეული თაობა აღიზარდოს, მაგრამ ცოტა არის ეს. ბიზნაიონიშვილი გვეხმარება უკვე 8 წელია და გვაფინანსებს. თორე არ იქნებოდა ეს სანდრო ბაზაძე, არ იქნებოდა ბექ, არ იქნებოდა. არ იქნებოდა ასეთი წარმატება. არაფერი არ იქნებოდა, იმიტომ რომ უდიდესი ჩემპიონი არ იქნებოდა ჩვენ. უდიდესი ფინანსები იხარჯება ამ სპორტის სახეობაში, ეს ადვილი მოსაძიებელია იტალიაში, რუსეთში. ეხლა რო თქვა, შეიძლება ძალიან დიდი ფინანსები იხარჯება. ფსიქოლოგები, მეცნიერები მუშაობენ. ეხლა მე მეცნიერით გამხადენ ფსიქოლოგიის კონსულტაციას. ეხლა ექიმობას ფსიქოლოგია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მასაჟი ყველაფერი ჭირდებათ რა, ეგ რეაბილიტაციიდან და წვევი. აი მეცნიერები ჩაერიენ, ეხ კორეა თუ როდესმე ოლიმპიურ ჩემპიონს გაზდიდა ამ სახეობაში, მე ნამდვილად არ მეკონა. ნუ მეცნიერულად უდგებიან, მეცნიერები მუშაობენ ამ საკითხზე. პირველად მოხდა მსოფლიო ფარიკაობის ისტორიაში. ძალიან საინტერესო სპორტია ეს, მარტო იმიტომ კი არა რომ მედლები მოხდა, ჩემპიონები არიან, უნარებს არ ნითარებს. რამოდენიმე ქვეყნის პრეზიდენტს აგისახელებთ, მოფარიკავე იყო
პარლამენტარი იყო, მინისტრი იყო, ჩვენთანაც. აი ჩვენ პარლამენტს აკლია ხო? ჩვენ ოთხი მოხარიკავე პარლამენტში იყო, რამოდენიმე მოწვევის პარ არჩილ გოგელია ჩვენი პრეზიდენტი, ზურაბცხიტიშვილი, იურაოსიპოვი. ჩვენ გვეგონა უფრო ბრძოლა წესების გარეშეში იყო. მე მაინტერესებს გოგონები რამდენად აქტიურად ინტერესდებიან. ქართველი გოგონების ამბავი ვიცით ჩვენ, რომ რაც შეიძლება მალე გათხოვდეთ. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ეს არის ჩვენი რეალობა. ყავს გოგონები პერსპექტიული მერე სხვა იმასაც ჩი პრიორიტეტს აძლევენ უფრო ოჯახი რაღაცა რაღაცა. გოგონების შემთხვევაში უფრო ნაკლებია დატვირთვა თუ თანამბრად ალბათ. იგივე მაღალ შედეგზე გვინდა ვილაპარაკოთ იგივე. 6-ამდეა ხო თლა? 5-ამდე და მერე პლეიოფში 15-ამდე. სანდრო, შენ მინდა კითხო უფრო მეტი ინფორმაცია რომ მოგვაწოდო რიოს ოლიმპიადის შესახებ. როდის და რა 5-ში იწყება აგვისტოში რიოს ოლიმპიადა და მანამდე მაქვს კიდე 3 ტურნირი. აბა გითხარ იმას. 3 ტურნირი მაქვს, ანუ რეიტინგის ასამაღლებლად. ეხლა იცვლება, ანუ ვის შევხვდები. და მაგისტვის არის საჭირო მაღალ რეიტინგით მივიდე ოლიმპიადაზე. კი. რაც უფრო სუსტს მოწინააღმდეგე შევხვდები, მით უფრო კარგია პირველი ბრძოლა. სუსტი არ არსებობს. სუსტი არ არის, მაგრამ ანუ შედარებით ვიძახი. და დაუშვათ ახლა ამ შემთხვევაში ლიცენზირებული ოლიმპიადაზე მიმღებით, ხოლო თქვენ ახლა ხო ჯერჯერობით? საკა, კი, სპორტი ყოფს. საერთოდ 31 ლიცენზიანტი ყოფს. ეხა აი ეს დრო გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დაემატოს კიდე ამ ეს იგი ხოლმე ერთადერთი გზა. ამ დისციპლინაში 32 კაცია, თელი მსოფლიოს მასშტაბით. ორი იტალიელი, ორი რუსი, ორი კორეელი და შემდეგ. ერთი ჩვენ ვართ ერთადერთი ამ 32 კაცში და ნუ აი 32 გაარკვევენ პირველ. ეს ევროპის ჩემპიონი. კი, სამგზის. სამგზის. როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი ოლიმპიადა გელოდება წინ, დღის რეჟიმი იცვლება და გაორმაგებულია ეს დაზღვა არის უმაღლესი. ვარჯიში. ვარჯიში ტურნირი, ვარჯიში სპორები, სახლი ვარჯიში. გასვენება როდეს? გასვენება ჯერჯერობით. გამოიგები. ყველაფერი ემსახურება იმ თავარ მიზანს და საინტერესოა მოლოდი. აბა თქვი, სამგზის ევროპის ჩემპიონი სამგზის იხარია რომ აგზის. ეს გაგიგიტვა დათამ. მოლოდინი მაინტერესებს ხო? რა თქმა უნდა, ეხა მოლოდინი. გასაგებია რომ საბრძოლო განწყობა, გასაგებია რომ რა არის შენი მაქსიმუმი. თულია რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრით მე შემიძლია ეს. და ჩემ თავში მოლოდინიანი უმაღლეს. ხო არის ცნობილი უკვე ის მოწინააღმდეგები უკვე ვინც ლიცენზირებული არიან ოლიმპიადაზე და ყველა როგორ ფიქრობთ? ვინ არის შედარებით რთული? ყველაზე რთული ჩემის აზრით მაინც რუსებს ხავს. რამდენად მოიგოთ? რა თქმა უნდა. პრინციპულია მაინც. იტალიელამდე რუსი დაამარცხა ისე ესე მაგრამდე რუსს კი რუსმა უგე და შემდეგ ფინალში იტალიელი დაამარცხა. როგორი ბიჭი იყო ის იტალიელი? რთული იყო? ძალიან არ გამჭირვებია მართალი როგორც. აი ყველაზე ისეთი რთული დაპირისპირება რომელიც გახსენდება, აი როცა გეკითხებიან ვისთან იყო, იმიტომ რომ შეიძლება თქვა თუ რაღაც მომენტში შეხვდე უფრო წინააღმდეგეს, მაგრამ მასთან უფრო გაგიჭირდეს. არსებობს შეიძლება სუს მოწინააღმდეგე შეხვდე და უფრო გაგიჭირდეს. ისეთი სპორტია ეს. აი პირადულ თვისებებზე აგებულია. ხო ცოტა არაპროგნოზირებელია, ალბათ შეიძლება სუსტი მოწინააღმდეგე უცებ სერიოზული წინააღმდეგობა გამოიჩინოს, ხო? ფსიქოლოგია ახსენე და ფსიქოლოგიურ მომზადებას როგორც ხდები განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, როდესაც გადიხარ ორთაბრძოლაზე, ხო ამასაც? ხო, საერთოდ არის დაძაბული მომენტები, აი ეგ მაგალითად ფსიქოლოგიური მომენტები რაში გვჭირა, არის დაძაბული მომენტები, როცა აგებ ბრძოლა 3-4 ჩხვლეტა და ერთი ჩხვლეტა მოწინააღმდეგეს უნდა რომ მოგაყენოს, შენ კიდე 3 გაიმარჯო. ხო, აი აქ. და კიდე რა მოინტერესებს, მე მახსოვს ჩხვლეტის გარდაც ხასრო გადადიხარ ისეთ სამგებიანი ფსიქოლ არის საჯარი მას. თან როგორ არის ის აქ ძალიან წამები წყვეს ყველაფერს, აქ ძალიან სწრაფად მოიაზრებს. ცოტა აი დაგეძინა. რამდენი მეტრია თვითონა ეს 14-ია საფარი ობილიკი. 14 მეტრი. უნებრივი არსებობს პროგრამა მაქსიმუმი, თავარი მიზანი საერთაც მიდიან ჩვენი სპორტსმენები. მათ შემთხვევაში ოლიმპიური ჩემპიონი. ამ სპორტში ჩვენთან ოლიმპიადა. კარგი, მაშინ გესურვებთ ყველას, რომ ოლიმპიური ჩემპიონები გახდეთ. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები ძალიან გვიხარია, რომ სამგზის ჩემპიონი ზის ჩვენთან ჩვენს ლუზე ქართველი და დარწმუნებული ვარ, რომ ოლიმპიადაზე ძალიან დიდ წარმატებებს მივახსოვთ. მადლობა ძალიან. და აუცილებლად გაგვიწერებთ ჩვენთან მაგრიაში ამ სასიხარულო ამბებს. წარმატებები, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზაურობთ. მადლობა თქვენ. შევისვენოთ. დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ.